როცა სალომე ზურაბიშვილი ზებს საუბრო ძაზა სალომე ზურაბიშვილი არის დღეს საქართველოს პირობებში საერთო სახალხო კენჭისყრის შედეგად არჩეული ყველაზე მაღალი სახელმწიფო პოლიტიკური დეპუტატების კონე პირი თუმცა ჩვენ კიდე ერთი გვყავს ერთი ესეთი ადამიანი იგივე ქართული ოცნებიდან ეს არის კახკალაძე არჩეული მე თბილისის სალომე ზურაბიშვილი არმოერიდა და გამოვიდა გააკრიტიკა ქართული ოცნება თავრობა მისი უმრავლესობა თავის პოზიციებს გამო უკრაინის თემასთან დაკავშირებით. მაშინ როდესაც ჩვენ გვქონდა მოლოდინი, რომ უკრაინასთან მიმართებაში თუკი ვიდმე პარტიულ ჩარჩოებს გაწდებოდა, თუნდაც ივანიშვილის მერ შემოხაზულ რაღაც ასტრეს ეს იქნებოდა კარგი ალცე. ამ პონზე მათ დამოუკიდებლობის ხარისხიდან ანუ ლეგიტიმაციისა და ინსტიტუციონალური დამოუკიდებლობის ხარისხიდან გამომდინარე როგორ კალაძეც ისევე მკაცრად უნდა ააფასოთ თქვენ როგორ ზურაბიშვილი? ა კალაძესთან კიდე მილიონის სხვა პრობლემა ჩვენ ვახსენეთ მაგალითად რუსეთის შემოსვლა მთელი ძალით საქართველოსი ბოლო წლებში და კალაძემ დაუდო გაზპრომს ისეთ ხელშეკრულება რომელსაც გაზპრომი 10 წილის გამოალობა შეითხოდა და ვერ იღებდა ძინა ხელისუფლების პირობებში და სანამ ამ ხელისუფლებისგან ფესოები გაიძგა შემდეგ მან დადო გაზპრომთან ეს ხელშეკრულება და ვერ ახსნა რატომ დადო რასარგებელი იყო ამაში ჩვენ ძალიან კარგად ვიცით როგორ იღებს მაგალითად რუსეთი სოფლიო ჩემპიონატის ჩატარების უფლებას ის პუტინი ჩადის და დემონსტრაციულად ჩააქვს პორტფელი. ხო, შგვილა ზასულ როშვილა, მაგრამ ჩაქონდა. ჩაქონდა, ხო? კალაძესთანაც რა ვიცი, მაღალიაბათობა არც ხალხი ჩვენ შეწოდებს, უკვე ჩვენ შეგვიძლია მკითხოთ საიდან ვიცი. არ ვიცი, ცხადია, მაგრამ, ოდესაც გაზპრომი იღებს რაღაცას და ჩვენ არ ვიღებთ არაფერს ანაცვლოთ და ამასაც წერს ხელს კალაძე. ალბათობა იმისა, რომ ის ვალშია მარტივად რო თქვა, დარბილად რო თქვა გაზპრომთან და შესაბამისად რუსეთთან მაგალია. მე რა ხარ ეს ადამიანი გამოდის და პირდაპირ ეთყუება, ხო იძახის, რომ კრიჩკოს ველაპარაკეო და მეორედ ის კრიჩკო ეძახის, ოღონდ არის შეიძლება მირეკადა, მაგრამ არ ილაპარაკიაო, ხო ჩემთანო და გამოდის და მეორე თიყובה, რაში მჭirdებოდა, ეს რა ბავშვური არგუმენტია, ხო? თყუილი რაში მჭirdებოდაო, გვეონება. მე არ ვიცი რაში ჭirdებოდა. ალბათ იმაში ჭirdებოდა, რომ კაი ტიპად გამოჩენილიყავი, როცა სინამდვილეში გაზპრომზე მუშაობ. ეს ვარაუდია რა თქმა უნდა, მაგრამ სალომესრო დაუბრუნდა ძალიან ნიშნავანი რაღაც ზურას მიერაც, შენს მიერაც, თამთას მიერაც, ხო ზურამ თქვა თავი, აა და سوفომ თქვა კიდე რომ ეს მიშას გამოსვლის თემა იქნებოდა ალბათ ბევრი ადამიანისთვის გადამწყვეტი ამ დობის საკითხში. არა იმიტომ რომ აქ ვიღაც მართლა ვიღაცის კულტის მატარებელი, არამედ ეს იქნებოდა მანიშნებელი იმისა რომ ჩვენ მზად ვართ გადავლახოთ არსებული ხელოვნური და პირიસ્პირება. ხა ვინმეseparება ეჭვი იმაში რომ მიშა სააკაშვილი იმიტომ მზის რომ პოლიტიკური დევნის შუა პლია, ჯoare პარება. შესაბამისად, ჩვენ თუ გვინდა წავიდეთ წინ როგორც საზოგადოება, არსებობს ძალიან მარტივი მეთოდი და თამთ თქვენ ახსენეთ, თვითრეფლექსია, საკუთარი წარსულის გააზრება. ყველა აქედან უნდა დაიწყოს, ხო ასია? აა დაუშვათ სხვა შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში გამოდის ის, რასაც რუსეთი გვეਉਣება. რუსეთის უგვეონება, 14 წელია გვეਉਣება, რომ შევრიგდეთ ხალხო, რა გჭირთ? შევრიგდეთო, დავლაგდეთ, აღვადგინოთო დიპლომატიური ურთიერთობებიო. ოღონდ ჩემ პიროვნებებს. ოღონდ ახალი რეალიები მიიღეო. ეს ეს მოცემულობათ მივიღე და რეალურად ახლა მე ჩემი პროფესიული ბექგრაუნდიდან გამომდინარე ლირიკის გაფილტროვა მიყარს მომე და ლირიკა რო გავფილტროთ, სალომე ზურაბიშვილი საბოლოო გზავნილი არის რომ ეს რეალობა მიიღოთ, ბიძი და სას თავი გავანებოთ, მიშა დავტოვოთ ციხეში და ჩვენ შევირიგდეთ. რასაც რუსეთი გვეეუნება ახალი რეალიების პიროვნებში დავლაგდეთ და ნუ ან араგულწფელია, ან მიამიტია. ან კიდევ რაღაც სხვა. უბრალოდ მცადია ჩვენ შეგვიძლია კიდევ მეტი დრო დავყარგოთ ამაში, რომ რაღაც ის იმედი გქონდეს, თუმცა ჩემი პროგნოზი ის არ დასრულდება, ისე როგორც ჩვენ გვინდა და რა თქმა უნდა თქვენ ბრძანეთ 2012-ში როგორი შედარებით მრავალფეროვანი იყო ოსნება, თუმცა მიუხედავად ამრავალფეროვნებისა, ერთ რამ რაც არის ცნობო და არის ივანი შვირის ტაქტიკა. 2012-ში პირადად მე ვკითხულობდი 2 მე წავალ და მინდა რომ შემოხაზო 41 ვის ხაზავ პირობითად ალასანიას თუ ხაზავ მურმანდონბაძეს რომელიც იქ თურქებს ებრძვის რაღაც სააუცარ განცხადებებს აკეთებს დღეს ვიცი რომ ოპოზიციონერია მაგრამ მაინც ა ვის ხაზავ რაღაც უსუფაშოს ხაზავთო ვიღაც მორიგ ისეთ homophobes, racist, rusophiles და ასე შემდეგ ხო მan მანქინას წარმატებით გაგ შემოგვასააა ხო, მან თქვა, ვიღაცებს უთხრა რომ მე თქვენ აი უსუფაშვის და ალასანიას გვთავაზობთ, ვიღაცებს შევთავაზა ბესელია და მურმანდუმბadze. 2016-ში მან მოიყვაილა, ასე ვთქვით, ეს პირველი თავობის პროდასავლური სახეები, ალბათ ძალიან გამოស្ტილი ხალხი იყო, ბ-17 ამბიციები ჰქონდაც ავარაუდოთ ხოლ, მოიყანა ჩუგოშვილები ხულორდავები და სვანი, იმისთვის რომ დასავლური ფლანგი არ მოსუსტებულიყო და ეთქვა რომ აი მე მყავს კომპიუტერისა და ინგლისურის ცოდნე ხალხი რომელიც ევროპას ელაპარაკება და რომელიც დაარწმუნებს მათ რომ მიუხედავად კოლექტიური ღარიბაშვილისა მე მაინც პროევროპელი ვარ. ხო დღეს მას ასეთი აღარ დარჩა, კუჭავა იყო და კუჭავად წავიდა. შესაბამისად, ვინ არის სალომე ზურაბიშვილი? თუ აი ამ სქემატო პრიზმაში დავინახოთ ივანიშვილის თამაშს და ივანიშვილი ხარ ამინდა ყოვლისშემძლე გამოიყვანო, მაგრამ ხო შეიძლება რომ ფაქტებს მიუყვეთ, ანუ რა ხდება? დღეს ამ როს ასრულებს სალომე ზურაბიშვილი. უბრალოდ ის არის გარეთ გატანილი რაღაც მართველი ძალის ბჭყალებში ფორმალური საზრებიდან გარეთ გატანილი და რეალურად ვიმეორებ. ორივე შემთხვევაში ჩვენ მაღალი ალბათობა გვაქვს იმისა რომ ამ ყველაფრის უკან დგას ერთი ძალ ეს ერთი ძალა შეიძლება იყოს ივანიშვილი და შეიძლება იყოს რუსეთი ძიც რომელიც შემეღარ მარწმენით არის ივანიშვილის უკან ვინაიდან რომ არა რუსეთი ივანიშვილი ვერასდროს მოვიდოდა საქართველოს ხელისუფლებას. Спасибо.